გამარჯობა, დღეს ვაგრძელებთ მღვიმეების შესახებ თხრობას, კერძოდ საქართველოს მღვიმეების შესახებ. ალბათ მომავალში მე ვეცდები რომ სოფლიოს ცნობილი მღვიმეებიც გაგაცნოთ, იმიტომ რომ როგორც წინა ფილმში, წინა ვიდეოში მოგიყევით, ეს ძალიან საინტერესო, ესეთი იზოლირებული, თვითმყოფადი და ადამიანისთვის საკმაოდ აგრესიული გარემოა, მაგრამ მიუხედავად ამისა ძალიან საინტერესო და მოგეხსენებათ სპელეოლოგია ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო პროფესია არის და ხშირად პროფესია არ არის, უფრო არიან რა თქმა უნდა პროფესიონალი სპელეოლოგები, მაგრამ ძალიან ბევრი მღვიმე მაგალითად აღმოჩენილი არის უბრალოდ მოყვარულების და ისეთი ადამიანების მიერ, ვინც პარალელურად თავისი პროფესიული საქმიანობისა, თავისუფალ დროს, ასე ვთქვათ, დაძვრება მიწისქვეშეთში. დღეს მინდა გესაუბროთ ძალიან საინტერესო მღვიმეზე, რომელიც სამეგრელოში მდებარეობს, კერძოდ მდინარე აბაშას მარცხენა სანაპიროზე, სოფელ პირველ ბალდასთან. ეს გახლავთ ეს ცნობილი მარტვილის კანიონების ტერიტორია, ფაქტიურად ეს დაცული ტერიტორიის მიდამოებში არის ეს მღვიმე და იგი ბუნების ძეგლად არის გამოცხადებული. მდებარეობს ასხის მასივის, ასხის ფილმებიც ნახეთ აუცილებლად ძალიან საინტერესოა. ასხის მასივის ჩრდილო-დასავლეთის ქედზე, ესეთი გორაკი არის, რომელსაც ტაბაკელას უწოდებენ. სხვადასხვა, როდესაც აი ამ ვიდეოს ვაკეთებდი რაღაც Google-ში აღმოვაჩინე, რომ ტაბაკელას მნიშვნელობა არის შემდეგი, ძალიან საინტერესო. ეს არის მთა, რომელზეც იკრიბებიან ეშმაკები, ქაჯები, კუდიანები და ასე შემდეგ. ეს ისევე როგორც გერმანიაში ჰარცის მახლობლად არის კუდიანების მთა და ყოველ 1 მაისს იმართება ესეთი კუდიანების დღესასწაული, ქაჯების და ეშმაკუნების. აი დაახლოებით ასეთი მნიშვნელობა ქონია ჩვენს ტაბაკელას მთასაც, რომელშიც მდებარეობს მოთენას მღვიმე. 2011 წლის მაისში გქონდა ექსპედიცია და ამ ექსპედიციის დროს რაღაც თავგადასავლები გადაგვხდა. ჩვენ გავიარეთ 2 დარბაზი, ეს გახლავთ საკმაოდ დიდი დარბაზებია, მაგრამ მათ შორის გასასვლელი არის ძალიან ვიწრო. ამ მეორე დარბაზის ბოლოში არის ეგრეთ წოდებული სიფონური ტბა. თვითონ სიფონური ტბები გვხვდება მღვიმეებში. ეს გახლავთ ტბა, რომელსაც და უმეტეს შემთხვევაში შეიძლება გქონდეს წყალქვეშა გასასვლელი და უკავშირდებოდეს აი ამ წყალქვეშა გასასვლელით ეს დარბაზი მეორე დარბაზს. აი ამ ყველაფრის შესახებ მოგითხრობთ მე აი ამ ფილმში, ამ პატარა ვიდეოში, მოკლე ვიდეოა, თუ ამას ნახავთ თავიდან ბოლომდე, გაიგებთ თუ რა გადაგხვდა თავს და რა თქმა უნდა, მინდა ძალიან გთხოვოთ და ამას ძალიან იშვიათად ასრულებთ ჩემი მაყურებლები, ლაიკი დაუსვათ ვიდეოს. იმიტომ რომ ისე ვიმეორებ, YouTube-ის ალგორითმი ისეა მოწყობილი, რომ რაც მეტი ლაიკი აქვს. აი ერთი ლაიკი მაგალითად 10 ადამიანს აჩვენებს, რომ აუცილებლად ნახონ ეს ვიდეო და არ გამორჩეთ. ამიტომ თქვენთვის ეს აბსოლუტურად არაფერს არ წარმოადგენს, უბრალოდ თაგვის საშუალებით ან თითის საშუალებით შეგიძლიათ აი ამ ლაიკის ნიშანს დააწკაპუნოთ, უკვე ეს იქნება თქვენი მადლობა. ვისაც არ გაქვთ გამოწერილი ჩემი არხი, აუცილებლად გამოიწერეთ და რა თქმა უნდა თუ კომენტარებსაც დაწერთ, ეს თქვათ უკეთესი იქნება. ახლა ვნახოთ მოკლე ვიდეო მოთენას მღვიმეში ჩვენი თავგადასავლის შესახებ და მომავალ შეხვედრამდე. მოთენას მღვიმე ფართო საზოგადოებისთვის ცნობილი ნაკლებადაა. არადა იგი საკმაოდ ადვილი მისადგომია და მარტვილის მუნიციპალიტეტის სოფელ პირველი ბალდას მიდამოებში, მდინარე აბაშას ხეობის მარცხენა სანაპიროზე, ასხის მასივის ტაბაკელას ქედის ჩრდილო-დასავლეთ ფერდობზე, ზღვის დონიდან 570 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს.
მღვიმე კარსტულია, რაც იმას ნიშნავს, რომ იგი წყალში ხსნად, კერძოდ კი კირქულ ქანებშია გამომუშავებული. კირქვები ეოცენურ ეპოქაში დაახლოებით 50-55 მილიონი წლის წინანდელ თბილის ზღვის ფსკერზე დალექილი ნიჟარებისგანაა წარმოქმნილი. სწორედ ეოცენურ ეპოქაში დედამიწაზე ხდებოდა ძირითადი მთათა სისტემების და მათ შორის მთავარი კავკასიონის ქედის ფორმირება. სწორედ ამ დროს ამოიზიდა პირველყოფილი ზღვის ფსკერი და შემდეგ მილიონობით წლების განმავლობაში ზედაპირული წყლების მოქმედებით შეიქმნა მოთენას მღვიმე. მღვიმემდე გზა ზაფხულში ცოტა დამღლელია. ტრასიდან სიმაღლეზე გიწევს ასვლა და მით უმეტეს როცა აპარატურით და სპელეოლოგიური ტანსაცმლით სავსე ზურგჩანთა გიმძიმებს ზურგს. სამაგეროდ მღვიმის შესასვლელის სიმაღლიდან ულამაზესი ხედი იშლება აბაშას ხეობაზე, მიგარიას და ასხის მასივზე. სოფელი პირველი ბალდა ულამაზეს გორაკებზეა შეფენილი. მღვიმეში შესასვლელი შუა საუკუნეების ქვითკირის კედლით არის ამოშენებული და სათოფურებიც არის დატანებული. მის დარბაზებს მტრების შემოსევის დროს ადგილობრივები აფარებდნენ თავს. მღვიმური ნაკადი მდინარე აბაშას უერთდება. ნაკადის ნაწილი კი მილებით სოფელ პირველ ბალდას მიეწოდება. მოთენას მღვიმე ჰორიზონტალურია, აღმავალი, მღვიმე ორი დარბაზისგან შედგება, რომლებიც ერთმანეთს ვიწრო, მაგრამ მაღალი გასასვლელებით უკავშირდებიან. ბოლო დარბაზის სამხრეთ-აღმოსავლეთ კუთხეში 10 მეტრიანი საფეხურია, რომლითაც მღვიმის მეორე სართულზე შეიძლება მოხვედრა. მღვიმეში მრავლადაა სტალაქტიტები, სტალაგმიტები, ტრავერტინის კასკადები, ფარდები და ასევე დიდი ზომის ლოდები, რომლებიც ზემოდან არის ჩამოყრილი. მღვიმე დიდი არ არის, მისი ჯამური სიგრძე 100 მეტრამდეა. ის ყვითელი როგორ ანათებს, ნუ რა. გოგიცად რა. მღვიმის ბოლოს მცირე ზომის ტბა დახვდა, რომელიც ჩვენი ექსპედიციის წევრმა, სპელეოლოგმა და პროფესიონალმა მღვიმთავმა ამირან ჯამრიშვილმა აკვალანგის საშუალებით გამოიკვლია. მღვიმის წყალსატევებში ყვინთვა ძალიან სარისხოა. არავინ იცის რა დაგვდება ყინულივით ცივ ნელ მიწისქვეშა ტბაში. გითხარით ასლამდე 1-2 სიტყვა. ცოტა ცივია. ამიტომ ყვინთავი მაქსიმალურად იცავს თავს, რათა რისკები შეამციროს. მიწისქვეშა ტბების უმრავლესობა სიფონს წარმოადგენს. ვილა რა? აბაჰე. მოსალოდნელი იყო, რომ მოთენას მღვიმის ტბაც სიფონური წარმოშობისაა, ანუ მას გასასვლელი მღვიმის სხვა, ჯერ გამოუკვლეველ დარბაზებში უნდა ჰქონდეს. სამწუხაროდ გამოკვლევის შედეგად დადგინდა, რომ თუ ასეთი გასასვლელი კიდეც არსებობდა ოდესღაც, დღეს იგი ნანგრევი მასალითაა ამოვსებული. მღვიმეები რომ მოუმზადებელი ადამიანებისთვის ძალიან საშიშია, ამაზე წინა ვიდეოში ვისაუბრე. მოთენამ ჩვენც კი, თითქოს ყველაფრის გზა სპელეოლოგებს საშიში სიურპრიზი მოგვიწვა. ძალიან მოგვიდით და წყალი. ტბის კვლევა დამთავრებული არ ქონდა, რომ მოეცრათ მღვიმეში გამოვალმა წყლის ნაკადმა სწრაფი მატება დაიწყო. ფაქტიურად გაწვიმდა მღვიმეში.
აი გარი რაღაცა შესასვლელი კიდეზე. აი ხან თუ დაგვასხამსოდია. ხო, აუცილებლად. ტემპერატურა დაეცა. გასასვლელის მხრიდან წყლის ვადნის ხმაური შემოგვესპან და მივხვდით, რომ თუ დროზე არ გავიდოდით მღვიმიდან, შეიძლება სამუდამოდ იქ დაგჩენილიყავთ. თავიდან ფეხებამდე აბსოლუტურად სველებმა და გათოშილებმა, მაგრამ მაინც დანაკარგების გარეშე მოთენას ხაფანგს დავაქციეთ თავი. როგორც მოსალოდნელი იყო, გარეთ სუბტროპიკული. ადრე გაზაფხულისთვის დამახასიათებელი ჭიქა-ქუხილი და თავსხმა წვიმა დაგვდა. აი რო გამოვხდით, მაგარი ვიდეო იქნებოდა ეს. არა, ვერ ამოვიღებდი. იმ ადგილას, საიდანაც რამდენიმე საათის წინ მშრალად ამოვედით, ახლა ჩანჩქერის მსგავსი ძლიერი ნიაღვარი მიედინებოდა. მიუხედავად იმისა, რომ მოთენას მღვიმე ძალიან ადვილი გასავლელია, ადვილი მისადგომია, მაინც პროფესიონალების გაყოლის გარეშე მასში შესვლას არავის ურჩევთ, ისევე როგორც ნებისმიერ მღვიმეში.